ახლა გადავიდეთ აქ. აქ ისეთი შეკითხვებია, რომ ერთი სამსაათიანი ლექცია ჭირდება ყველას. რა არის ცხონება და რა არის სასუფეველი, რა არის წარწმედა და რა არის ჯოჯოხეთი. ცხონება თვითონ სიტყვა გვიკარნახებს, არის სიცოცხლე. ცხონება სხვა არაფერს არ ნიშნავს, სულიერი სიცოცხლე არის ცხონება. ბერძნულში, ქართულში ცხოვრება და ცხონება ერთი სიტყვაა წარმომავლობით. ცხოვნება ძველი ფორმაა და მაცხოვარი ცხოვრებას უკავშირდება. ჭეშმარიტი ცხოვრება და ჭეშმარიტი ცხონება ერთი და იგივეა. ბერძნულში სოტერია და ძოე ცხოვრება და ცხონება ერთი მეორეს უკავშირდება. რაც ნიშნავს, რომ ცხონება ეს განხლავთ ჭეშმარიტი სიცოცხლე. სხვა არაფერი არ არის. რა არის ჭეშმარიტი სიცოცხლე? ჭეშმარიტი სიცოცხლე არ შეიძლება წარმავალი იყოს. წარმავალი რაცაა და ესე განკარმებადი ეს ერთი მხარე და მეორე ჭეშმარიტი სიცოცხლე არ შეიძლება ჭეშმარიტებისგან გამიჯნული იყოს. თავადი ჭეშმარიტება არის ყოვლი შემოქმედი და შესაბამისად ღმერთთან სიცოცხლე განხლავთ ცხონება. ანუ ჭეშმარიტი სიცოცხლე ესაა ჭეშმარიტებასთან ერთად სიცოცხლე, ხოლო რამდენადაც ეს იგივე ცხოვრებაა ჩვენი, შესაბამისად ცხონება სხვა არაფერია, თუ არა ჭეშმარიტებასთან განუყრელი სიცოცხლე და მარადიული სიცოცხლე, არა განქარვებადი და არა წარმავალი სიცოცხლე. განქარვებადი რამდენადაც არის მატერიალურობა, შესაბამისად ჭეშმარიტი სიცოცხლე აუცილებლად სულიერია, თავისი უხრწნელი ხორციტუთ, როგორც ეს იქნება აღდგომის შემდგომ ადამიანებისთვის. ანგელოზები სულნი არიან, ღვთის წინაშე ყველაფერი სხეულებრივია, ბუნებითი უსხეულობა მხოლოდ ღმერთს აქვს, მაგრამ ადამიანები ხორციელნი არიან, ასე შეიქმნენ, ამიტომ ადამიანური ქმნილება ასეთივე იქნება მარადისობაში, სულით და ხორცით, მოგონდ ის ხორცი ადგო იქნება ზედმიწევნით იგივე, რაც შეიმოს, რაც როგორითაც აღდგა უფალი ადგომისას, ანუ ესაა ის ხორცი, რომელსაც პავლე მოციქული უწოდებს სულიერ ხორც, ჭეშმარიტი ხორცი, შეხებადი ხორცი, მაგრამ არა დაშლადი და არა საძნოსაჭიროებელი და არა მოგდავი და სხვა. ყველაფერი მთვისებას განიძარცვავს, რაც ცოდვამ შეზინა ჩვენ სხეულს, რაც ადამს არ ქონდა ცოდვამდე, აი ასეთი სხეულით იქნება ადამიანის აღდგომა, ასეთი ხორცით და სული და ხორცით მარადიულ სუფევაში, ჭეშმარიტების სიახში, თავად ჭეშმარიტებასთან თანამეუფედ. რაც შეეხება წარწმედას, წარწმედა არის აბსოლუტურად გასაგები, ოღონდ ჭეშმარიტი სიცოცხლისგან განდგომა, სიკვდილი, სიკვდილი ნიშნავს, როცა ცოცხალი არ ხარ, აქ არ არის ლაპარაკი გაქრობაზე, არაფრობაში ვერასოდეს ვერავინ ვერ გადავა. არის ორი მდგომარეობა, რაც შევიქმნით, ერთი მარადიული სიცოცხლე, ხოლო მეორე მარადიული სიკვდილი, არა იმ გაგებით, რომ ის ქრება და არაფრობა ხდება, არამედ მარადიული სიკვდილი, მარადიული მოკლებულობა ჭეშმარიტებისგან, ანუ ჭეშმარიტი სიცოცხლისგან, ჭეშმარიტი თანასუფევისგან, მაცხოვართან, ჭეშმარიტ მეუფესთან. ესა ამის ადგილი არის ჯოჯოხეთი. თუ სასუფეველი ზეცაშია, ჯოჯოხეთის მდებარეობა ახლა შეიძლება აქ იგულისხმება რა არის ჯოჯოხეთი. ეს ძალიან საყურადღებო საკითხია თავის და ამაზე სამწუხაროდ არის გაუკუღმართება. ჩვენ ეკლესიის მამათაგან გამოკვეთილი სწავლება გვაქვს. ჯოჯოხეთი და ქვესკნელი მდებარეობითად, ქვესკნელი ერთი და იგივეა. არის დღეს დაუშვათ ქადაგებანიც მომისმენია, რომ ჯოჯოხეთი არ ვიცით სად არის და მაგალითად ბასილ დიდიკი ამბობს, რომ ქვესკნელში, მაგრამ თურმე იოანე ოქროპირი ამბობს, რომ არ ვიცით სადა, სადღაც სოფლის იქეთა. სინამდვილეში გავსი სამყაროს იქეთა უკაცრავ. სინამდვილეში იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ამ სოფელში არ არის, ანუ სადა ჩვენ ცხოვრობთ. რა თქმა უნდა, ის სხვაგან არის. სიღმე არის ზეცა, შუამდგომარეობა და ქვესკნელი. თვითონ მდებარეობითა პირდაპირი გაგებით. ზეცა არის კლამოპოვებული სამოთხე და თავი იგივე ცხონებულობა, მაგრამ ხარისხით იმდენად განსხვავებული, როგორც დედამიწაზე მდებარე სამოთხე თავისი მდებარეობით დაცილებულია ზეციური სასუფევლისგან. ხარისხით ამდენად აღმატებულია სასუფევლის ცხონება, მაგრამ არსით აბსოლუტურად იგივეა, რაც ესე იგი სამოთხეში ცხონებულობა, ანუ სულიერი სიცოცხლე იყო. არსით იგივეა, მაგრამ ხარისხით განსხვავებულობა. ჯოჯოხეთი კი ეგლესის მამათა სწავლებით არის ქვესკნელში და იქა დაულევნელი, ესე იგი, მწუხარება.